Ერთნულ საფეხბურთო ჩემპიონატის ახალი სეზონი დღეს ორი მატჩის გაიხსნა. ჩიხურამ საკუთარ მოედანზე თბილისის ლოკომოტივი 1-0 დაამარცხა. მესხის სახელობის სტადიონზე სათადარიგო მოედანზე ცხინვალმა საბურთალოსთან 1-2 წააგო. ანგარიში რატი საწკრიალაშვილმა გახსნა და ცხინვალი დააწინაურა. მე-60 წუთზე გურამ გუშთელიანმა წონასწორობა აღადგინა საბურთალოს გამარჯვება და პირველი სამი ქულა გიორგი ხარაიშვილმა 11 მეტრიანი დარტყმით მოუტანა. ცხინვალის მთავარ მოწვრთნელმა კი საჩვენ შეკამათების გამო წითელი ბარათი მიიღო. პირველი ტურის სხვა მატჩები ხვალ გაიმართება. დაძაბული ტური იყო, რა თქმა უნდა, ეხა ჩვენთვის სადებიუტო თამაში იყო, ცოტა ნერვიულობა იყო, მაგრამ პირველ ტაიმში გვეტყობოდა ეს ნერვიულობა, მაგრამ მეორე ტაიმში რომ დავლაგდით, აუღეთ ყველაფერს, ჩვენი თამაში ვითამაშეთ და გავიმარჯვეთ რა და მადლობა მუსულმა ყურებს, რომ დაგვაპასეს ეს და მოვიდა. სადებიუტო თამაში იყო, მათ ყველაფერი დაადეს მინდორზე, გაიღეს და დაფასდა. მე ველოდი თუ არა, მე ჩემი გუნდისგან ველოდები გამარჯვებას უმაღლეს ლიგაშიც. კარგი გუნდია ხა, რა თქმა უნდა, პირველი ტაიმი ნათლად თქვა. ვაჯობეთ ჩვენ, ეს რეალობა მომენტებიც კონდა პირველ ტაიმში, ვერ გამოიყვანეთ მეორე ტაიმში, რეალურად დაგვეთქო დაღლილობა, იმიტომ ჩვენ არ შეკრება გაგვერია, ძორები მქონი არაფერი, კიდე კარგად თამაშობენ ეს ბიჭები. იმიტომ მეორე ტაიმი ვაჯობა და მე ფიქრობ, რომ მეორე ტაიმი უფრო რეალური იქნებოდა. საჯის რაღაც შეცდომები თუ არა.